სამე ჩემო ძიფას ქალაქალ ბატონებო მე გახავალთ რაც Gamer TV და დღეს მე ვითამაშებ Mining Simulators გიორგისთან ერთად მესანე ოკეი სამე კარგით ესე იგი ავიკაჩებით დღეს სულ რაღაც მე არ ვიცი სადანდე ავიკაჩები რანდერებითამდე მაგრამ შევედით აი აქ კარგი ხელი არ შეგვიშალონ აუ აი აი აფონ აი ვიდეოს ვიღებ მე თქვი გადი უთხარი მაგრამ რა ვიცი გავა კარგით ესე იგი ქალაქურ ბატონებო ჩავთხარით ხო მაგ სამუდამო სათხილი სამუდამო ჩანთარა აუ გვერდზე გამოთხარი რა გამოდი ერთი ანუ სამუდამო იმაში ვიგულისხმე რომ არ მიქნება რემიტებზე სათხარ ბიჭო კარგი თაი კალატონ ბატონებო ჩავთხაროთ და ეს ძალიან ცუდათა ჩანს აუ კანფა გადი რა 1610 ტოკენია ხო მე გაგიო აკაუნტები ანუ იმას ავქენით ანუ იტოქში ვიდეოსთვის კარგი თაი ავიღოთ ეს აუ მოიცადე ერთი წუთი ძალიან ისინია ცეცხლოვანები ნახე 3 მილიონიო ჩათარა ბანძობები არის კარგი გაგატანე ბატონებო უკვე 33000 მოდი ჩავაბაროთ და ნახოთ რამდენს მოგცემს ფულს ოო მაგაც უნდა მოგცე ეტები აჰა 432 მილიონი what the fuck ეტები ეტები ნახე ბიჭო ნახე და რა მაგარია გილო რა გილო შედები ხარ აი ო გადი ბაღო რა ახე და რე სმატენის ეს დებილი ხო არა ნე მე ბაფი თავი რა გინდა ვიღაცა ხარ დაიძინე რა არა აი აი 23 მილიონი აქეთ ტიკიტი ტიკიტი გეთ კარგი ესე იგი ჩათხაროთ ჩათხაროთ ხარო და ხარო შევფენები კარგი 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 აუ ხას ხას არ მაწვის კაი მაშინ მე გვერდზე გავითხრი და შენ ხარ რანელად აი 68 მილიონიო ესენი რომ ამიღო რევერტების მეც რას არ უზავ აუ გადი რა ძმაო რა მაგარი ნევრები ამეშლება და ეხა ფეისბუქზე დაგიმატებ და გაგიო ერთი მწერდა რა ტვინი მიქონდა მაგარი აი ხარ მომ. რა დაიმატე ვაფშე ეს კრიავი წაშალე რა. აი არ. დაბილია რა ნევრებს აშლი. მე ძი. აი მიჩე. აა სათა ხარ აი კანფე და როზე დაკრადე თორე. ხვე. აა კანფე. აი ძალი. რასაც ათი ხარ. აუ რე ფასლე. რე ბი აქ ისე ნახე. აა ვაზია ერთია. და ვარდის ფერი მივეცი ერთი 10 ცალი მეტი არა. სო იმედია თავს გამანებებს. კარგი ჩავედი წითელ მიწებში უკვე გარატარებ ბატონებო. და ჩავაბაროთ 230000. აუცხი მე აქ რა ობა ვაკეთებ რების კალატონებ ბატონებო აი მაგარი ისაა რომ არ გიქრება და აკეთებ თავზე საყრელ რებირთებს მე ხდავ მაგრო 20000 ტოკენს აი ხმალი რო არის ძალიან მაგარი მაგისთვის 20000 თუ 55000 ტოკენი 20000 ხმალი რო არის
Thank you.